Ладно, მოგესალმებით, მეგობრებო, როგორც ხართ. ესე იგი, მე მომწეს ეხლა ერთი შენიშნა ძალიან სანდო პირებმა. სანდო პირებმა არა, ერთი პირი არის ძალიან საყვარელი. და აი ამ სანდო პირის საყვარელი ადამიანის გამო მე გადავწყვიტე რომ მართლა ჩავწერო ამ საკითხთან ერთი ვიდეო, ამ საკითხზე დაკავშირებით, რა. თუ რატომ ვიგინები? რატომ ვიგინები? თქვენ ფიქრობთ რომ მე რომ ვიგინები საგინებელი არ მაქვს? და მოდი ახლა იმაზე ვიმსჯელოთ, ხალი იგინება თუ არ იგინება, ეს არის დასაზრახი თუ არ არის დასაზრახი, მაგაც რა საბაბი, ქრისტიან შეუძლია თუ არა გინება, არ შეუძლია თუ. აი, მაინტერესებს რა, მაგაზე მართლა გიფიქრიათ თქვენ, მე რატო ვიგინები? აი თუნდაც კაცშივით რომ ვიგინები. გიبيك, გიبيك კრეატ თქვენ ამაზე? აბა ხუთი ადამიანი მიყურებთ, ექვსი ადამიანი და მითხარით. თქვენ თუ გიფიქრიათ იმაზე, მე რო კაცივით ვიგინები, ეს რანაირი ქრისტიანია? აი ესეთი რაღაც გაგიფიქრებიათ? თქვენ თუ გიფიქრიათ იმაზე, ქრისტიან როレვის ხე დაწყევლა, ეს რანაირი კაცია როიწყევლება? გიფიქრიათ მაგაზე? თქვენ იმაზეც თუ გიფიქრიათ ქალი რომელიც ძეთიქსესო სასופებელი დაიმკვიდროსო რა ძეზე აქ საუბარი და საერთოდ რაზია საუბარი თქვენ მაგაზე გიფიქრიათ ჩემს გინებას რო არ უყუროთ უხუცეს ადამიანს რო ვაგინებ ამდენს იფიქ्रेट მაღაზია რატო ვაგინებ უხუცეს ადამიანს ამას? ხواس ვინメს ვაგინებ მე ესე? თუნდაც ივანი შვილს, თუნდაც სალომეს, თუნდაც ნებისმიერ ადამიანს ვინ საქართველოს გაყიდა გშევარძნაძეს? მითხარით ვაგინებ მე ვინメს გარდა აი იმ უხუცესის ადამიანისა, რომელსაც დედის ტრაქს ვაგინებ? ჰა? მომგზმენთ მე აქ ისე ამბიციები კი არა მაქვს რომ ვიგინო და განახოთ რა მაგარი გინება შემიძლია თქვენ ამის უკანა გაიხედოთ და მიხვდეთ იმას რომ სადამდე მიიყვანა იმ ადამიანმა ხალი რომ პირი აუყროლა იმასაც გესმის და თუ გგონიათ რომ თამარმები არიგინებოდა ძალიან ცდებით რა აი ნახეთ ახლა ეს არის ის სურათი რომელსაც არ გვაღებინებენ ბეთანიის ეკლესიაში. ამ თამრის ხალს ხალს ლამაზად წაウშალეს ხალები. ლამაზად წაウშალეს ხალები. ადამიანი რომელიც ხორც შეისხავს მოდის ამ დედამიწაზე, რომ უსამართლობა დაამარცხოს, იყოს თუნდაც ეს ბუნჩულა უხუცესის სახით 사ტანა. ამდნენ ენერგიას ხარჯავს იმაზე, რომ ხორცი შეისხას მოვიდეს და 사тана ამხილოს. თქვენ რას ფიქრობთ? პირზ არ აიყროლებს ისეთი ადამიანი? თუ რა დასლაპარაკო ქრისტესავით ჯარსეცება. არ გითხათ ქრისტემ, "როდესაც მოვა მეორედ ქრისტე, ის ბუნჩულაკი არ მოვა, ის מחვილით მოდის." და მას ეყოლება ორი რჩეული ხალი, რომლის ირიდანაც გამოვა ცეცხლი და מחვილი იყოთ რა და небеის მიერს ვინც მის წინა აღდეგ რამეს მოინდომებს მის მოკლას მოინდომებს ან ვნებას მოკვდება იმიტომ რომ ასე უნდა იყოს მოკლავენ ზეციური ძალები მის წინა აღდეგ ვერავინ ვერ ასწევს ერთ თითს ვერცენა სამოი იგდეს პირისპირ თორე ზურგს უკან კი ნახારે წორაობენ ჩემზე მე არსაუბრობ აქ იმისათვის რომ ხალხს მოვაწონო თავი. მე არსაუბრობ იმისათვის რომ ხალხი დამიდგეს მხარში. მე არსაუბრობ იმისათვის რომ ხალხი შევაგროვო და ხალხზე ვიყო გათვლილი. მე არსაუბრობ იმისათვის რომ ვამხილო 사ტანა. და ამ 사탄ას მე როგორი პირით ვამხელ? ან გაიგებთ ამას? ან ვერ გაიგებთ ამას? მაშ სულ არ მაინტერესებს ხალხის აზრი, რას ფიქრობს შესაძლოა შემიピდიდან გამოდის ცეცლი და מחვილი, თუნდაც კაცური გინებითაც კი. თუ თქვენ ამას ვერ იგებთ, მე ამას ვერ გაგაგებინებთ, ვერც მამაზეციერი გაგაგებინებთ თქვენ. მაგრამ ვინც იგებს, ის იგებს. სრული ამ ორივე სიტყვის მნიშვნელობის განგები არის მოგებული და რომელი ადამიანიც ფიქრობს იმას რომ მე მოვედი იმისთვისა ვლაპარაკობ იმისთვის რომ ხალხის გული მოვიგო ხალხის გული ხალხ შევაყარო თავი ცდებით მე არ მაوصულარ იმისთვის რომ ხალხ შევაყარო თავი მე მოვედი იმისთვის რომ სამართალი დავიცვა და ვინო ვინ დაფიქრობს და როგორ ფიქრობს, ჩემს სამართლიან დაცვაზე, ხო? აი ეს მე არ მაინტერესებს არ ჩემი განსასჯელია და არც ჩემი საფიქრალია, ამას ღერტი მიხედავს თავად. და მე თუ პირი ავიყროლე, იმ მოხუცი საძიღარი ტიპის ძინა აღდე, ხო? რომელიც არის ერის მამად წოდებული და ქრისტეს ტიტული აქვს მიწეფებული, ხომ? მე იმას გინებით კი არა რომ მადლობა თქოს თავს არ მოვაჭრი. გინება ისთვის მალამოა ეგ, მისის სულისთვის ეგ. არავისი არメშინია, რაც გინდა ის თქويت. გინდა განმიკითხეთ მე რო კაცივით ვიგინები, რაც გინდა ის მომაწერეთ, გინდა ის მომაწერეთ რომ ერთი ადგინი მაბია. არ მაინტერესებს მე თქვენი ეს აზრები, მე მაინტერესებს მხოლოდ ერთი. რისთვის მომედი? ის შევასრულო? ეს არის ჩემი მისია და თქვენ თუ ამ მისიის არ გესმით და ვერ წვდებით როგორდაც ჩაწდეთ კი მაგრამ თქვენ ხომ ამ გზის გავლა გჭირდებათ თქვენ ეს გზა არც არასდროს არ გაგივიលათ ვერც ვერასდროს ვერ გაივიលთ იმ გზას რაც მე მაქვს გავლელი ამ ცხოვრებაში ძინა ცხოვრებაში თუ იმის იქით ცხოვრებაში ამიტომ თქვენ რა თქმა უნდა ვერ გაიგებთ მე რატომ ვიგინები თქვენ რა თქმა უნდა ვერ გაიგებთ იმას რომ რატომ ავიყროლე პირი თქვენ რა თქმა უნდა ვერ გაიგებთ ვერც არ ჩემ სიტყვას და არც მიკუირს და არც მანაღლებს ამით მე იმ ძალიან საყარელ პიროვნებას რომელმაც მომცა დარიგება რომ ეს ხალხისთვის მე თქვა რატომ ვიგინები და ვარ თუ არა ამისათვის მაქვს თუ არა ნამუსის შეგზნება სინდისის შეგზნება და ვარ თუ არა ქრისტიანი მე თუ ვიგინები ვცენ პასუხს მე ვარ ქრისტიანი როცა ვიგინები და წმინდანებს გინების უფლებაც აქვთ. და ისო რომ თქვენ იყვით, ო წმინდანად მიაჩნიათ, არც ეგარ მაინტერესებს ხალხო, არც მაღაზე, ავენტები და არც ეგარ, ჩემთვის არ არის მნიშვნელოვანი ხალხი მე რას დამარქმევს. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის ვამხილო სიმ ვამხილო სიqalვე და ტყუილი ამ დედამიწაზე. საქართველოში ეს არის შეთის მნიშვნელოვანი. გაიგეთ ეს ერთხელ და სამუდამოდ. არავის არ მომერიდება მე. არც ერთი თქვენგანის არ მომერიდება, თუსათქმელია ის უნდა ითქვას. თუ საგინებელია ჩემი პირიდან, უნდა გამოვიდეს გინება ჩემი პირიდან. არ დაიწყებ ისე маскების ჩალენჯი ჩაცმას და რომ უნდა ითამაშო ესე ილაპარაკო და აყენო შენი თავი თმები დაივარცხნო კოსტუმი ჩაიცვა halsuki გაიკეთო და კულტურულად ილაპარაკო არ არის მაგის დრო არ ძდრო არ საჭიროება და თქვენ თუ ცხვენიათ ჩემი გინების ეს თქვენი პრობლემაა რა ਕਮੇਨੀ ਪ੍ਰੋਬਲੇਮਾ, ਸਖਵਿਸੀ ਗੀਨੈਬਿਸ ਰੋਮ ਤੁਕਨ ਖਚੁਵਨੀਅਤ, ਰੋਮ ਵੇ ਰੀਗੇਬਤ ਰਾਟੋ ਹੀਗਿਨੇਬਾ ਇਸ ਆਦਮੀਨੀ, ਰੋਮ ਵੇ ਰੀਗੇਬਤ ਮਿਸੁਕਾਨ ਰਾਦਗਾਸ, ਰੋਮ ਵੇ ਰੀਗੇਬਤ ਰਾਟੋ ਮਾਮਖੇਲਸ ਐਸੇਸਾਸਟਿਕਾਟ ਐਸ ਆਦਮੀਨੀ ਖੋਲੋਦਮ ਏਰਟ ਪਿਰਸ। ਐਸ ਸੁਰਾਤੀ ਮਾਈਨਸ ਗਾਦਾ ਵਿਗੇ। ਵੇਰਾਵਿਨ ਵੇਰ ਦਾਮਿਸ਼ਲਿਸ ਮੇ। თამარ მეფის ფრესკის გადაღებას ვერც ილია მეორე და ვერც მისი 12 მოციქული. აი ეს სურათი მე გადავიღე ზუსტად რამდენიმე დღის წინ. ამ ფრესკაზე თამარ მეფეს სამივე ხალიცა უშალეს. რატომ საგინებლები კი არ არიან. მოსაკლავები არიან ეგენი. გვერდზე არის ლაშა გიორგი და მის იქით არის გიორგი მესამე აღბეჭდილი. დაწერილი. და იმის იქით კიდე ვფიქრობ რომ არის თეთრი წმინდა გიორგი. ეს არის ნამდვილად თავარ ანგელოზი ანთეთრიცმინა გიორგი გიორგი რომელზეც მე პასუხი ვერ გამცა იქ მოყოფ მომღდელმა რომელიც ძალიან იცავდა ამფრესკების გადაღების პროცეს რომელმაც კინაღამ ხელები მომამტრია მორჩილივარო რომ ვითრა არ გადაიღო სურათიო რომელმაც მე დამიშალა ამფრესკის გადაღება უკითხე ვინ არიან აქ აღბეჭილი თამარ მეფეს იცნობდა, ლაშა გიორგიშაც იცნობდა და გიორგი მესამეცაცაც იცნობდა, მაგრამ აი იმ პირს არ იცნობდა იქ, კუთხეში ვინ არის აღბეჭდილა. და რომ ვკითხე რატომ არ იცિત მეთქი. არვეჩ მე მაგის ამბიცია არ ამაკრო ვიცოდე ისტორიაო. აი ესე მიპასუხა მღდელმა. მორჩილმა არა, მორჩილმა ხელები დამიჭירה სპეც სპეცრაზმელმა, მორჩილმა. და მგვდელმა ვერ მიპასუხა. არ აინტერესებს იიცავს პრესკებს, მაგრამ იმის იქით რა არის, რას იიცავს, ის არიცის. លია, ლიამბა თამა ნერვიულობის ფასად აღარღიის არავინ ესენი მალე ჩაქოსკნალდებიან. ლია, ახლა მე როესე საუბრობ, ეს სულაც არ არის ჩემი ნერვიულობა, ეს არის ჩემი აა ისე იგი აღელვების, აღელმებული მდგომარეობაზე გამოხატავს სიტყვების. აი ძალიან შეუولבריად, ეს არის ჩემი ნორმალური პოზიცია. აი ესეთი ხმით შემიძლია საუბარი. ამაზე კიდე უფრო მაღალი ხმით შემიძლია საუბარი და ამაზე კიდე უფრო მაღალი ხმით და მაღალი ხმით შემიძლია კივილიც და გინებაც. ასე რომ თქვენ ნერვიულობთ იმაზე, რომ მე ვნერვიულობ რამეზე, მე რო რამეზე ვნერვიულობდე, ამdes არ ვიყვირებდი. მე არ ნერვიულობ, მე გამოხატავს სათქმელს. რაც სათქმელია იმას ვამბობ, ვისაც ესმის, ესმის, ვისაც არ ესმის ეს ჩემი საKITხე არ არის, მაგას ღმერთი მოურის. ვისაც ესმის, მეイმათვის ლაპარაკობ. და ვისაც ესმის, ის კარგად იიგებს, მე რატომაც ვიგინები? და ვისაც ესმის, მას ეჭვი არ შეეპარება იმაში, რომ მე როცა ვიგინები, სამართლიანად ვიგინები. და ვიღაცა ვიღაცა სალომემ დამიწერა იქ გამიზიარა ვიდეო და თამერშენ იმ იმ დროინდელ სატანიზმში ხარჩა ვერ გაბრიელს როგორ მიაყენე შეურაცხყოფა ხალხო კარგად მოისმინეთ მერას ვლაპარაკობ მე არავის beri გაბრიელისთვის შეურაცხყოფ არ მიმიყენებია და არც ერთი სხვა წმინდანისთვის კარგად მოისმინეთ რას ვლაპარაკობ და ნუ დაგიბნელდებათ ხოლმე გონება ვიrodeცაც თქვი არ მაინტერესებს მეთქი უზენა ისວ່າ რაც თქვა იმას მიყვები და არ მაინტერესებს მე ვითომ ბერ გაბრიელმა თუ ვიღაცებმა რა თქወስ? ეს არნიშნავს იმას რომ ბერ გაბრიელს მე შეურაცხყოფა მივაყენე. ეს იმას ნიშნავს რომ რასაც აწერენ ბერ გაბრიელს ვითომ მე ნათქვამი რო არის. მაგას გულისხმობდი ამ სიტყვაში და ვერ ხვდები და დაგიხსნი, აჰა, აგიხსნი. აჰა, აგიხსენი. იმიტომ რომ თუ ვერ გახსენი ახსნა არ არ გაქვს და თუ ვერ ხსნი, ვერც იგებ. ამ وينს პიკობთ რომ მე არ არუნდა ვიგინო, თქვენ თავებს მიხედეთ, კაცმა ქალმა, თქვენ თავებს მიხედეთ, თქვენ წყევლას მიხედეთ, ყოველ დღეურად რომ იწყევლებით ვაიმეთი და ყოველ დღეურად რომ ამაზრებს ა დაწყეულ წყეულ აზრებს გამო ამ გამომშავებას უკეთებთ თქვენს თავებს მიხედეთ გარშემომიხედეთ იმ ხალხს ვინც გარეთ იგინება და имат მიხედეთ ვინც ფიქრობთ რომ მე ვიგინები და მე ქრისტიანი არ ვარ კაცი სტაფილოს წვენებს თუმე არიგებდა და მაინს ქრისტიანი და უצპინდესი და უნეტარესია და მე თუ ვიგინები და ამის უფლება არ მაქვს მაშინ იმას ქონია იმ სტაფილოს დარიგების წვენის უფლება გესმის? არიგოს დაიხოს იმ სტაფილოს წვენებში მე საერთოდ არაფერი არ მანაღვლებს. რა მანაღვლებს მე, კაცო, სტაფილოს წვენს არიგებს? სხვა სხვა მარაფერს. ბუნჩულა საყვარელი kadagebebshi iset sitqvs getqis rom o 1 2 sitqva da mi 1 2 sitqvacs ukve ditsnishnas da zurgsukan dedas ktiros kho ase rom khalkho ase ari chkhovreba ra ველას თავში მისია აქვს და ყველამ თავში მისიას მიხედოს ყველამ თავში საკეთებელი აკეთოს და ჩემს გინებაზე ნამდვილად არ აღელდება და ჩემს გინებაზე ნამდვილად არ შეწუხვდება და არ შეაწუხებს ეს გინება იმიტომ რომ ეს მას ეცოდინება რომ რა მისიაც მაქვს იმ მისიას ვასრულებ ამ მე მე ამბობ ყველას ისო გინება ჯობია ლიაგნ, მაგალითად, სიტყვების მნიშვნელობას ვინ სწვდება, მისი პირიდან გამოსული არც წევლა არის წევლა და არც გინება არის გინება. თუ კი მას არ აქვს ჭუდი biznes-ი განзраხული. ლიაგნ, ვიცი და მე მასეთი ვარ ხმამაღალი ვარ და გინებაც ვიცი. ვიცი რა არის, როცა მართალს ამობდა არავის სჯერათ შენ ამ ხელ ამაც და ეს ბრბო მაინც კონზე ვერ მოდის. შენ კი ძლიერი ხალი ხარ, არაერთხელ მითქავს. მადლობა ლია. ხოდა ძლიერი ხალები გინება კი არა, ხმას იღებდნენ ხელში და მუსულმან შემოსეულ ჭიაღუებს თავებს აცლიდნენ. როცა საჭირო გახდებოდა, როცა კაცები ਵegar კაცობდნენ ქვეყანაში. ხოდა როცა კაცები ਵegar კაცობენ ქვეყანაში და ხმას ვერ იღებენ და თუკი ისინი ხმას იღებენ საგიჟეთში აჭეტავენ თუ სიხეში კეტავენ, ესე იგი კაცები უკვე ღარკაცობენ, მაგასქვია სრული ამ სიტყვის მნიშვნელობა, მაგრამ ქალებმო უნდა მოიყონ ხმა და გახდნენ ძეები. ასე რომ, მათაც შეუძლიათ იგინონ და მათაც აქვს სრული უფლება ლეკვი ლომის ესტორია თუ იყოს თუნდაც ხვადია ამ შემთხვევაში. ახლა წავედი მეგობრებო და გაკოცეთ ბევრი.